უკვე 7 წელია ტრადიციად იქცა შეხვედრა, რომელიც 23 მაისს უკავშირდება. დღეს, რომელიც წმინდა სვიმონ კანანელის ხსენების დღეა და სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის, მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსის, ბიჭვინთისა და ცხუმ-აფხაზეთის მიტროპოლიტის, უწმინდესისა და უნეტარესის ილია მეორის ლოცვა-კურთხევით აფხაზეთის დღედ გამოცხადდა და აფხაზეთიდან დევნილებს აერთიანებს. შეკრებილები არ ივიწყებენ საქართველოს ერთიანობისათვის დაღუპულ გმირებს და ლოცულობენ საქართველოს გამთლიანებისთვის. აკაკი ბასლანძის ინიციატივით ბასლანძეების გვარმა სამების საკათედრო ტაძარს შესწირა წმინდა მეფე ვახტანგ გორგასლის ხატი, მადლიერების ნიშნად იმისა, რომ დედაქალაქმა ათასობით დევნილი შეიკედლა. ყველა იკრიბება ერთად. მოსკოვიდან ჩამოვიდა სპეციალურად ბატონი დავით გაბისკირია, თავის შულთან ერთად. ენგურს გამოხმიდან მობრძანდებიან ჩვენთან. ერთმა ქალბატონმა მომწერა დაკარგულია რა გვაქვს ჩვენ სადღესასწაულო. თვითონ დაფიქრდნენ რას ნიშნავს აფხაზეთი ჩემთვის ყველაფერია. ბასლანძე ვარ გვარა, მდინარე ბასლა და მოდი ჩემი გვარი. და როგორ უნდა ვიფიქრო მე რომ არ დავბრუნდები, არ ვიფიქრო. ესე იგი ჩემი შვილიშვილი თუ აქ დაიბადა 4 მყავს. ერთი 18 წლისაა უფროსი, ეს პატარა 3 წლისაა, სოხუმელია. და ჩვენ 26 წელიწადში ნიხილიზმით ვართ განწყობილი, არ შეიძლება ასე რა. ჩვენ თუ ერთიანი არ ვიქნებით, არაფერს არ გამოვა. მე ვთხოვ ყველას აბსოლუტურად, რომ გავერთიანდეთ. ერთია საფიქრალი აფხაზეთი და სამაჩაბლო თავისთავად ეს აფხაზეთს ვიზახი სამაჩაბლოცა და საქართველოს გაერთიანება. მე წარმოიდგინე დილას სოხუმში ვარ, შვადღეს სოხუმში ვარ, საღამოს სოხუმში ვარ, ძილში სოხუმში ვარ, შემოგარგებო. ყველაფერი კარგად იქნება. როგორც თქვა ჩვენმა პატრიარქმა. მე სპეციალურად ამ შეხვედრისთვის ჩამოვედი. რადგან შესაძლებლობა გვაქვს გავიხსენოთ კარგი მოგონებები და დავივიწყოთ ცუდი. მე ვიმყოფებოდი აფხაზეთში, სოხუმში, ოჩამჩირეში და ჩემი დაკვირვებით აფხაზები იმყოფებიან პოლიტიკური წნეხის ქვეშ, თორემ ადამიანებს შორის მშვიდობაა. მინდა მოგილოცოთ დღევანდელი დღე, სიმონ კანანელის ხსენების დღე და აგრეთვე აფხაზეთის დღე. ეს არის რიგით მე-7 შეხვედრა სოხუმელების, რომელიც ემსახურება ერთიან წყობაში ყოფნას და სამშვიდობო პროცესებით აფხაზეთში ღირსეულ დაბრუნებას. შეხვედრა იქნება მრავალფეროვანი. სახუმელი დაბრუნდების სახუმში. შეხვედრაზე ძლიერი მუხტი იგრძნობა. აქ მოხვედრილი მალევე ხვდები, რომ ამ ადამიანებს ძალიან ბევრი საერთო აქვთ. საერთოა განცდები, მოგონებები, ფიქრები, იმედები და სურვილები, რომელიც საქართველოს მომავალს, აფხაზეთში დაბრუნებას უკავშირდება. ამ დღეს დევნილი საზოგადოება განსხვავებულად ერთიანია. ღონისძიებაზე დასწრება ნებისმიერ მსურველს შეუძლია. აქ შეხვდები მეზობელს, კლასელს, მეგობარს, შორეულ ნათესავს. შეხვედრის მთავარი მიზანია გააცოცხლონ ისტორია, შეინარჩუნონ ტრადიციები, რათა მომავალში არ დაიკარგოს ის ურთიერთობები და პატივისცემა, რაც მათ ქალაქებს გამოარჩევდა. უზიარებენ ერთმანეთს სიახლეებს, ესაუბრებიან აფხაზ მეგობრებს. წამით ქრება ყველა დარდი, ტკივილი, იმედგაცრუება. გრძნობ, რომ ყველანი ერთი დიდი ქვეყნის შვილები არიან. დაბადებული და გაზრდილი ვარ ქალაქ სოხუმში. დღევანდელი დღე ჩემთვის არის ღირსშესანიშნავი. იმდენი ნაცნობები ვნახე სოხუმში მეგონა ჩემი თავი. სულ ყველამ ერთმანეთს მოვესიყვარულეთ, მოვეფერეთ. მიყვარს დღევანდელი დღე. ეს დღე არის ჩემთვის განსაკუთრებული, როდესაც მიწევენ და ხვდები, დიდი სიხარულით მოვდივარ ამ დღეს. იმდენი ნაცნობები, იმდენი ბავშვობის მეგობრები ვნახე აქ, რომ ვერ წარმოიდგენთ. Facebook-ით უკავშირდები სოხუმელ მეგობრებს. ამასინად გარდამეცვალა და მიწა ჩამომიტანეს სოხუმიდან. ვინც არის ჩემი ხნის ხალხი, ყველას უნდა ჩვენთან დაკავშირება, მეგობრობა, ძმობა და სიყვარული. ცხოვრობს სოხუმით და ვიძინებ სოხუმით და ვათენებ სოხუმით. ისე მენატრება ჩემი სახკარი. ჩემი დედმამა იქაა დასაფლავებული. საფხაზები უვლიან საფლავს. მერთმა ქნას, რომ შეხვედრა გაიმართოს სოხუმში. ღონისძიების ორგანიზატორებს მადლობა მინდა გადაუხადო, რომ მომიწვიეს და გავახსენდი. აფხაზეთი, სოხუმი და სოხუმელები ჩემი მეგობრები არიან. აფხაზეთი ჩემი მიწა არის, საქართველოს მიწა არის. გამახსენდა ყველაფერი ის 27 წლის უკანდელი ამბავი. მე თითქმის 10 წელიწადი დავყავე სოხუმში, თანამოძიარე ვარ ყველაფრის და მე მჯერა რომ აფხაზეთს ჩვენ დავიბრუნოთ, ჩვენ დავბრუნდებით აფხაზეთს. მინდა რომ მოვესწრო იმას, რომ ჩემ სოხუმში ჩვენ სოხუმელებთან ერთად გემრიელ, აი რაღაც საოცარ მასპინძელ
ქალაქში მე პატარა სიხარულის პატარა რაღაცა ლაპერწკალი ვიყო და მე გავანათო და გავაბწყინო ისე როგორ ბწყინავდა ჩემი სოხუმი. დიდი მადლობა ყველაფრისათვის. დავლოცავ თვითონ სოხუმი და კიდევ ერთხელ ხაზგასმით აღნიშნავ. იმედი ღმერთმა მომოგიშალოს. ჩვენ დავბრუნდებით, ჩვენ აუცილებლად დავბრუნდებით. მე მჯერა ამის. საოცარ განსაკუთრებულ ტრადიციას ჩაეყარა საფუძველი. მე-7 წელია აფხაზეთელები, რომლებიც ასე მონატრებული ვართ ერთმანეთს, წელიწადში ერთხელ აფხაზეთობის აღნისთვის შემდგომ ვცდილობთ რომ შევიკრიბოთ არ მოხდეს გაუცხოება და ისევ ის ჩვენი ტრადიცია ურთიერთობის პატივისცემის ზონდაც ყოველთვის გამოვირჩეოდით და დღესაც ვამაყობთ ამით, ვცდილობთ რომ ეს დამკვიდროთ. ის კავშირი რაც ჩვენ ფიზიკურად გვახსოვს ჩვენს მოვალთაობას, ჩვენ შვილებს ხვალინდელ დღეს გადავცეთ რომ მათთვისაც არ იყოს უცხო და ეს ტრადიცია შემდგომ მათაც გააგრძელონ. ამიტომ კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მინდა ორგანიზატორებს, ვინც ამას საფუძველი ჩაუყარა. ღმერთმა ძალა ენერგია მისცეს და ჩვენ ყოველთვის ხარში დაუდგებით. მიუხედავად ამ ომისა, მიუხედავად ამ ტრაგედიისა, იმდენი ცრემლისა, ჩვენ ისინი მაინც გვიყვარს. იმიტომ რომ მხოლოდ სიყვარულით გადავარჩენთ ერთმანეთს და დარწმუნებული ვარ ისინიც მიხვდებიან რომ ჩვენზე უფრო ახლო და ჩვენზე ძვირფასი მათ არავინ არ ყავდა არც ეყოლება. პრაქტიკულად მთელი აფხაზეთი იკრიბება აქ და ერთმანეთს ვახსენებთ იმას რა გამოვიარეთ, ვიცხოვრობთ და რა შეიძლება ჩვენ სამომავლოდ გავაკეთოთ იმისათვის რომ ჩვენი ეს ტკივილად არ იყოს ყოველთვის, არამედ მომავლის პერსპექტივით ვიცხოვროთ. დარწმუნებული ვარ რომ ასეთი შეხვედრები აუცილებელია, გვინდა შევინარჩუნოთ ის, რაცაც ერთიანობა ქვია, აფხაზეთის დაბრუნების იმედი ქვია, რასაც საქართველოს მთელი მოსახლეობისათვის შეხსენება იმისა, რომ აფხაზეთი ცხოვრობს და აფხაზეთის იმედი დაბრუნებისას ჩვენ გვაქვს. დიდი მადლობა ყველას, ვინც დღეს მობრძანდა და ვინც ამ ღონისძიებას ჩაუდგა სათავეში. ტრადიცია აქვს აფხაზეთის კუთხეებს, მის ქალაქებს, გაგრას, სოხუმს, გუდაუთას, გალს და რა თქმა უნდა ჩვენ სოხუმელები ყოველთვის აღნიშნავთ ჩვენი ქალაქის დღეს, რომ ისე მოვაფეროთ ერთმანეთს, გავიხსენოთ ქალაქი, შევახსენოთ ერთმანეთს, რომ ჩვენ აუცილებლად უნდა დავბრუნდეთ, გაუწოდოთ ერთმანეთს ხელი და ვიფიქროთ ხვალინდელ დღეზე. შევხვდეთ, გავიხსენოთ ჩვენი ბავშვობა, გავიხსენოთ ის, რაც გადახვდა თავს. თითქმის ჩვენ სულ ერთად გავიზარდეთ, ერთკუთხი დანავარ და ვაგრძელებთ ურთიერთობას და ვემზადებით აფხაზეთში დასაბრუნებლად. ძალიან მენატრება ჩემი ქალაქი, ჩემი კუთხე. მე არასოდეს არ დამიკარგავს იმედი, რომ ჩვენ დავბრუნდებით და აქედან მინდა მივმართო ჩემს აფხაზ ძმებს და დებს, რომ მიუხედავად ამსეთი ტკივილისა ვიყვარს აფხაზები და მაინც თბილად მოვიხსენიებ. დღევანდელი დღე ძალიან სასიხარულოა იმით, რომ ამდენი ახლობელს, მეზობელს, თანამშრომლს თუ ნათესავს ხვდები. აფხაზეთში ახალ ათონში დასაფლავებულია იესო ქრისტეს ერთ-ერთი მოწაფე სიმონ კანანელი და ამიტომ დიდი წმენით იმედი მაქვს, რომ დავბრუნდებით მალე. განწყობა რა თქმა უნდა მაქვს ხალისიანი, ერთმანეთის ნახვა ყოველთვის გვიხარია, რა დღეც არ უნდა იყოს, მაგრამ ამ დღეს ამას ცოტა უფრო სხვანაირი დატვირთვა გააჩნია. იხსენებ ამას ყველაფერს და ამის საშუალება არ აქვს, რომ ასე ვთქვათ, იქ ფიზიკურად იქ იყო, მაგრამ ჯერა რომ მოვა, სრულიად მოულოდნელად მოვა ის დღე, აუცილებლად დავბრუნდებით, აუცილებლად. ეს კანონზომიერება. დიდხანს შეხვედრები ყოფილიყოს, ეს ვიღაცა შეიძლება გაუკვირდეს და კიდევაც ვითხრეს რა გეხალისებათო, მაგრამ ეს ხალისი კი არ არის. ეს არის ერთმანეთის სიყვარულის შეხვედრა, გახსენება და აი აქ ამდენი ხნის გადმოხვეწილი ხალხი ვხედავთ ერთმანეთს და ერთმანეთს ვეფერებით. ყველა ესენი ვინც არიან, ყველა ჩვენები არიან, ყველა სოხუმელებია, ვისაც ახსოვს აფხაზეთი. გაუმარჯოს საქართველოს, გაუმარჯოს აფხაზეთს და აი თბილად და ტკბილად შევხედროდეთ ერთმანეთს. დღევანდელი დღე ჩვენთვის ყველასთვის არის აფხაზეთლებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი. ამ ხალხს რო უყურებ, ესენი არიან გმირები. მე არასდროს არ ვიფიქრებდი, რომ ამდენი ხანი აქ მოგვიხდებოდა ჩვენ ყოფნა. მაგრამ რო უყურებ ამათ გაწყინებულ თვალებს, მე იმედი მჩება მაინც, რომ ჩვენ აფხაზეთში დაბრუნდებით და იქ ჩავატარებთ აი ასეთ შეხვედრებს. ესაა ჩემი ოცნება და ყველა აფხაზეთელების ოცნება. საქართველოს და ქართველების გარეშე აფხაზეთი არაფერი არ არის.
დღის ბოლოს მონაწილეებმა შეხვედრა ტრადიციული ქართული სუფრით აღნიშნეს და ერთმანეთს უსურვეს, რომ უახლოეს მომავალში მშობლიურ აფხაზეთში შეხვდნენ.